როდესაც ჩვენს ქვეყანაში უნდათ მიიღონ კანონი, რომელიც ეხება როგორც შინაურ, აგრეთვე უპატრონო ცხოველებს. ყოველგვარ ჰუმანურობას არის მოკლებული და საჭიროებს განხილვას. მე არავის კომპეტენციაში ეჭვი არ შემაქვს, უბრალოდ არის რაღაც ისეთი დეტალები, რომლებშიც გათვითცნობიერება არ მოეთხოვება თუნდაც რომელიმე დეპუტატს ან საკრებულოს წევრს. და ის ადამიანები, რომლებიც უფრო ღრმად არიან ჩახედული იმ პრობლემებში, თუნდაც გააჩნიათ, ყავთ შინაური ცხოველების სახლში, უვლიან უპატრონო ცხოველებს. მათი აზრის გაზიარება არის აუცილებელი. რამოდენიმე დღის წინ ჩავატარეთ აქცია, სადაც საკრებულოს თავმჯდომარის სახელზე დავწერეთ წერილი და მოვითხოვთ, როდესაც იქნება, შედგება ამ კანონპროექტის განხილვა, რომელიც ეხება ზოგადად ცხოველებს, ეს იქნებიან უპატრონოები თუ შინაური ცხოველები, ჩვენ დასწრებას მოვითხოვთ. უბრალოდ თავს მოვალეთ ვთვლით, რომ ეს კანონი იქნეს დახვეწილი, რადგან ყოველად მიუღებელია და აღმაშფოთებელია ქუჩებში უპატრონო ცხოველების ხოცვა.